მოგესალმებით მეგობრებო, დღეს გავხსნით მეგობრებო Brawl Pass-ებს, ვიყიდე როგორც იცით და დღეს შეიძლება კარგ რას ვიყიდოთ მეგობრებო 12 სულში და შეგვიძლია დავაგდოთ კენჯი სკინი და კენჯი ჰიპერჩარჯია სკინი. ამიტომ მეგობრებო თუ გინდათ მსგავსი ვიდეოები, არ გამოიწეთ, ვიდეო დალაიქეთ და გამოიწეთ მეგობრებო და ავიდეთ მეგობრებო 1000 გამომწერ, 1000 გამომწერზე დამაჯდება აკაუნტი. ეხლა კი დავიწყოთ. პირველ რიგში ჩვენ 1100 ბლინგი, ვა, კიდევ 1500 ბლინგი, ძალიან კაი. და კიდევ 500 გამაძლიერებელი, ახალი პინი მე სულ ფეხებზე კიდია, მაგრამ მაინც. აბა რეირი. არა არა, ეს გავხსენ გაგრას. 100 100. ოპა, ჩესტერი გაიცემა მეგობრებო. აბა გიო, გახსენი შემდეგი სტარ დროპი. მოგესალმებათ გიოს Special Gaming-ից და ეხლა გავხსნი, მაგრამ რეირი რეირი არა უკვე გაიგიდე. რა პრობლემაა? 100. ო, 1500. იმ დროს ეხლა 1000 მომადეს. წავიდა 100. აუ, პინი რა უბიდურება. წავიდა 100, 100, 100. აუ, რეირი არ გადაფრთხილ. ვიყიდე და წესი სუპერ რეირი. 90 ჯემამდე ჯერ არ მისულა ჩემი და. სო ჩესტერი აღებულია კაგრას. ახლა შენი ჯერია გიო. აი მომემზადები. სუპერ რეირი, ეპიკი, ეპიკი, მითიკი, ლეჯენდარი არა, არ გადავ. აუ რამე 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 აუ შენ დაგეჭირა, მაგრამ ნუ რა ეს ფეხი რისთვის მინდა ეს რაღაც ფეხის. ოპა, ეს 10 გვაქვს კიდევ 10 ჯემი. და კიდევ 10 ჯემი მეგობრებო. და ისე ლეჯენდა ეხლა რამე გახსენე. სტარ დროპი, ჰა მივალ ისე ისე რეირი, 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 რეირი და რეირი და 25 გამაძლიერებელი. 1000 გამაძლიერებელი, 1000 გამაძლიერებელი და პლუს 1500. ბარდის აკაუნტი მიკრიჭი მირილად. 100 ბლინგი, ეხლა ჩემი ჯერია, მაგრამ 100 რეირი. სუპერ რეირი. მაგრამ ბედი არ მაგრა აგრას მეგობრებო, მე გაგიგებთ. წავიდა იმენა ჩესტერის გახსნა მიმდინარეობს. პერფექტო მუჩაჩო ეს ასე და ეხლა გიო ჩემი ჯერია. რეირი, რეი აუ წეხა რა კარგად დაიწყო ხო ვერ მიღადავი, მითიკამდე ავიდა, მაგრამ ლეჯენდარი ვეღარა და ვეღარ მასკენით. ლეჯენდარი. და ეს ვიდეო რამდენ ლაიქზე უნდა ავიდეს? 20 ლაიქზე უვაჭოლ უნდა ავიდეს, ანუ 25. და აგრას მეგობრებო. 30 კაი იქნება, გამიხარდება ვაფშე. და 100 ბლინგი, ბლინგი კაი ეს სკინებსაც დავითრევ. ეხლა ჯერ 1, 1, 2, 3, 4. და არის ბედი არ მაგიო, ხედავ, ვაფშე ბედი არ მაგ მე გაგირები. და წავიდა, იმენა მიკრიჭინა გემრიელად. 3690 კრედიტი. ესეც აა შენ ჯერ. აა ჩემი ჯერია ხო, სუპერ რეირი, ეპიკი მაინც არა, ეპიკიც არა და ესე 50 power points. 50, გაჭირებული 50. 10 ჯემი, კიდევ 10 ჯემი. აქედაც კიდევ 10 ჯემი. 156 ჯემი. დავაი 12 სულში ვყიდულობ ვაფშე. და შეიძლება კენჯის ჰიპერჩარჯი დავირტყა, ლამაზო. დავაი აქ უნდა გაიგი. რეირი, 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 სუპერ რეირი, სუპერ რეირი და 100 კოინი ალბათ? არა. არა, 50. 100, 1000. მოიცა პლიუსები, პლიუსები აღარ უწეს ბიჭო, არ გამომაქვს პლიუსები, უი აგერ ყოფილი. რა პინები რა არის ბიჭო. სად ხარ? ესე იგი ვერ გახსენებ. რა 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 გახსენე მეგობრებო, კარგას რეირი. აუ ბედი გინდა. მეგობრებო, არხი გამოიწერეთ, ვიდეო დალაიქეთ აგრას და ავიდეს ეს ვიდეო 30 ლაიქზე რა თქმა უნდა იქნება და შეივსო მეგობრებო ჩესტერი. მოიცა ახლა სკინი დავაყენო. ამ სენდერისთვის სკინი. და აუ კლენსი აგიხვეწე ხო კლენსი. აუ კლენსი ეს არ იყო ბილოუ? მოდი ბილოუ. თუ ეს იყო რა. რავი რა ეს გადაწყვეტ რა პრობლემაა, რავი რა როგორც გინდა. მოდი ეს იყოს. Hearing people's fears is music to my ears. ეხლა რა მაინტერესებს. მოდი ჩესტერზე დავაყენებ სკინს. ჩვენი გაჭირებული ჩესტერი მეგობრებო. აკაუნტი იხოდება გაგრას გემრიელად და სკინი უნდა ქონდეს. უნო სკინი ხო წინა დავიღე და არ უნდა მომცე წესით გიო? სკინებში გექნება წესით, ნახე აბა, ხო, ოპა, ხო, აბა რა უნო სკინი მაქვს. პერფექტი მუჩაჩო. კაი, ეს იყოს. გავგრძელოთ მეგობრებო ჩვენი გახსნები, გაგრას 156 ჯემი გვაქვს. 100 კრედიტი, 100 ბლინგი. ბლინგი ხო შენ 1 2 3 4. აუ, ყოფილიყო ბიჭო ყუთები დავისვენე. ამასაც ეგრევე არ მგონი დღეს ავამსებ? კიდე 1000 power 11660. რომელი და ანუ 1000 კრედიტი ან 4 ეპიკ ბრაულერია? რომელი გავხსნა? ან 4 ეპიკ ბრაულერი. რომელი გავხსნა? აუ ეს ის კაია. 1000 კრედიტზე რას იტყვი რა ფიქრდი რაღაც. ა ორ წერია? ხო, ანუ ისინი ხო ალბათ ან ესენი რა. მაშინ ამას ავიღებ და. რომელიც აი აუ ეგრე 17 საათი უნდა, 15 საათი ძმა. 15 დღე და 16 საათი. ო 15 დღე და მოკვდები, მაგრამ ისთვის მინდა. რავი, როგორც იყო ძალიან თამაში. აუ ამე ცუდად ხო არა, იგივე ყოფილა. Don't mess with წადი ბიძი, გადი იყოს ეს გამანებთ, აი ფრი. აა ეგრევე მომცა მაშინ, აა ისა 15 დღე, ანუ სეზონის დამთავრებამდეა 15 დღე და 16 საათი. მე ბოლოს მომცა. მეგონი მაგას გულისხმობდა. აი გათიშული ვაგდი ვარ გუშინ გასნა. ჩემი სარდროპია სუპერი რეირი კი არა და რეირი და ადიოს მუჩაჩოსო რა. ასე არა ეს მალე იხსნება ჩემი გან. ჯერ სადვა დამთავრება მე ჩემი გან. აუ დღეს უნდა კლენსი ვოჭოლი უნდა გავაზრდო მეგობრებო, კლენსი. ფლექსის უნდა ვაჯაბრო, უნდა ვაჯობო. აი 200 200 მიკრიბინე რა. 200 ჯემი მექნება ან მეტი. წავიდა. ახლა შენი ჯერი ეგიო. რეირი, კიდე რეირი, სუპერ რეირი, ეპიკი, არა. ეპიკი არა. 50 power points-ი, 1000 coin-ი, კიდე 1000 coin-ი. რამდენი coin-ი მექნება ახლა ძმა? 100 ბლინგი. ოპა, წავიდა ჩემი გაჭირებული. სარდროპი, ოპა, სუპერ რეირი, სუპერ რეირი, სუპერ რეირი და კიდე სუპერ რეირი და რა არ ბიჭო სუპერ რეირებში გადანახული. 100 კრედიტი, 100 კრედიტი. წავიდა იმე. თევზი ძმა. ხორჯო, ხორჯო და სტარდროპი, რეირი, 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 სუპერ რეირი მაინც არა. არა. სუპერ რეირი და რეირი იგივე ძმა, დიდი არაფერი არა. ცოტა განსხვავება არის რა თქმა უნდა. ოპა. განსხვავება არის, ცოტა პლუს. სუპერ რეირი არა. არა ბიჭო. 50, 100, 100. ოპა, 200 კრედიტი და ეგ არის. აბა, დილობს გაიხსნა. აუ რა კაი საყვარლობაა. ვაიმე საჩეკვეძლია. უი, შენი გახსნა დრო იყო დამავიწყე. რეირია, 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 სუპერ რეირია. თვალი ჩაგიბირა ბიჭო, თვალი ჩაგიბირა. 100 coin-ი, აბა რა. 100 გამოის მე მართლა ეგრე. ოპა, წავიდა. ბადი ძმა, იმე 200 მეგობრებო. მე მგონი ვერ გამოვიცანი უკვე ამოვაგდო სანამ თქვი, მაგრამ ნუ რა. გადი ძმა, მიკვრიტინე გემერიელად, ბრატ. რეირი. წავიდა. 2 1000 coin-ი, კიდე 1000. აუ რამდენს 30000-მდე არ გავაკეთებ ფულს ვითომ, ა? აუ ესეც კაია, მაგრამ რა რა. შენი ჯერი ეგიო? რეი, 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 რეი და ეგა. წავიდა. გვაქვს ისევ 10 ჯემი გასახსნელი. კიდე მეორე 10 გაგრას. გვაქვს კიდევ 100 ბლინგი. სტარდროპი, გახსენ იგივე გაჭირებული სტარდროპი. კაი, ჩემი ჯერია სუპერ რეირი, სუპერ რეირი და კიდე სუპერ ეპიკი, ეპიკი და რა გვაქვს ახლა 500 500 დუბლი გაიგე ლამაზო. ო. 1000 1000 500 კიდე. გადი ძმა ბრაულერებს გავაძლევ, გიმინილე. ნო player icon-ი. Player icon ისე რისთვის უნდა გამოყვანა ის? ისე დასაყენებლად არის მე მგონი ეს გამოდებით ფოტო რო ჩანს მე მგონი მანდ აიკონი. ხო, მაგრამ ეს ესე აი всё. უჰუჰუჰუ პაიპერი Spheres is music ადი Willow მოდა Willow-ს რა და Willow თვითონ. აი Willow ავიღოთ. Epic Brawl, Epic ანუ რა. Willow სკინი უნდა მეთქვა რა Willow თვითონ. ხო Willow. და აქედან ო ეს კოლეტ კაი ეს მე პერფექტ მაგარი ყავს მე. და პაიპერი ახალი სკინი. ახალი მაგარი სკინი? ხო, მაგარი სკინი. იქ უნდათ კანტინიუს მიცე. ეს ძალიან თეთრი არ მინდა ძმა. შენი 100 შენი საქმე შენ იცი. 100 ბლინგი. 100 ბლინგი, სტარდროპი, რომელსაც ახლა გავხსნი რიო სპეშალ გეიმერი და ეპიკი, მითიკი, მითიკი არა რა მითიკი არაო და არაო და ეგ არის რა. დაიხო რაც ამ ჩვენი გასახსნელი. და კიდევ ერთი რა რა აუ ეს ო პერფექტი მუჩეჩო. და მესამე, აუ მესამე ყველაზე კარგია მე მგონი, ხო? ხო, მესამე ეხლა ჩემი ნებით რო ვთქვათ ეხლა და ამ შენი ნებით, აც რო მოწონს ის ყველაზე ეს მესამე მომწონს ახლა. ისინიც კარგია ეხლა სიტყვა. ეს ის კარგი, ისინი კარგია, ცოტა თანასწორობია რა. ეს მომწონს მან, პერფექტი ფუჩეჩოა და ლეჯენდარი, აუ ლეჯენდარი სამივე მომწონს. კაი, გიო სპეშალ გეიმერი ეხლა გახსნის ლეჯენდარ სტარდროპს და გავიგებთ რა მოვა, დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და ნახოთ ეხლა და როგორ სტარ პაუერი. ე რა უბედურება. პირველ სტარდროპი. და რეირი სტარდროპი. ისევ რეირი. აი. 50 კოინი და ერთი სტარდროპი კიდევ გვიწევს ბოლო სტარდროპი. ოპა, მითიკი? ლეჯენდარი! ხო არ გადავ. კიდე მე გავხსნა? ხო, გახსნე. აი 3 2 1 და ესეც გავხსნათ და გავიგოთ ეხლა რა მოვა და ფრენკის DJ ფრენკი. აი ლეჯენდარი ლეჯენდარი კიდე გააბანძე ეს ერთი ისე ლეჯენდარი ეს რა უი ეს დავიკრიბე. ეგ რა შვება? ვასაბი warrior, ანუ ვასაბის მეომარი. Perfecto muchacho. всё, ყველაფერი გავხსენე ხო? თუ კიდევ მაქვს არა? გავხსენეთ ყველაფერი, რა. აუ ძაღლი ირჩება ახლა ძაღლპლემის ეს გახსნები ერთი სიკვდილი. მოკლედ მეგობრებო, უი, ისა გასახსენე გიო. Brawl Pass. მოკლედ, ისევ ლეჯენდარ სტარდროპი. არა, ეგ გახსნილი გაქვს. უი, what the fuck? სტარდროპი. რეირი. რეირი, კიდე რეირი, სუპერ რეირი და ეპიკი. ეპიკი, აბა რა. და აქედან ამოგვიგდებს ლეონის სპრეი. ეს გახსნილი, არა, რა კიდე არა გახსნილი. გავხსნათ რანგედი მეგობრებო და რა აუ რა. პლეიერ აიტემი. კიდე რანგედი, რომელსაც გიო სპეშალ გეიმერი გახსნის ეხლა და იმედია კაი რამე? რა იყო და ბიჭო. რა. მას ამოვიდა, ამოვიდა, სუპერ რეირი. 100 ქოინი, კაი, შემდეგ ისევ რა, ლეჯენდარი სტარდროპი ისევ ის. რა ბანძობა მოაგდებს, გახსნი. აი 3 2 1 და ვნახოთ აბა. ბანძობა იქნება. ეს ახალი ბრაულერი? არა, ეს ყავს სკინი. ყავს ხო, ნუ ესეც კაი სკინია ზმა. სკინიც გაქვს. ამის და და ხუთი ჯემი საჩუქრად. ხუთი ჯემი. ბოლო და ხო, ეს სტარდროპი. აი ეს შენმა გახსნა? აი. ესე იგი ორი რანგედი გვაქვს კაკრას, ერთი. ორივე შენ გახსნი და იგი. გავხსნათ ესე. უ, იგი რა გახსნი. მითიკ სტარდროპი. დავაი, ისე გაგვიმახლოს. გიო სპეშალ გეიმერი ხსნის ისევ ისე მეგობრებო და აქ 100 ბლინგი და გიო სპეშალ გეიმერი გახსნას მითიკიც? მითიკიც გახსნი, გეწყიდება რაღაცა. კაი, ეხლა აქ რო კლენსი დააგდო. კლენსი. აქ რო კლენსი დააგდო. ვიკივლებ. ვიკივლებ? ო. ო, ესე ვიკივლებო ზუგამ და რა ვნახოთ რა იქნება 3 2 1 და არა 200 არა ძმა. Power point. კლენსი რო დაეგდო ძმა სახლი აღარ იქნებოდა აქ. მოკლედ მეგობრებო, ჯამში გვაქვს 22240 კოინი და 253000. და მეგობრებო, შემდეგ ვიდეოში გაიხსნება სუშები!